ნინო ხაჩიძე ყოფილი მჯავრდებულების გაძლიერების პროექტის მენეჯერი ისაუბრებს იმის შესახებ, თუ რა სირთულეებთან არის დაკავშირებული ზოგადად რესოციალიზაციის პროცესი. ნინო, ჩვენი გადაცემის სტუმარი უკვე იყო, მოგესალმებით. მოგზანდით, მე სკამს დაგახვედრებთ. საინტერესო თემაზე გვიწევს დღეს საუბარი, ისევე როგორც წინა ჩვენი შეხვედრისას, თქვენ უკვე იყავით #ის სტუმარი. Да, რა თქმა უნდა, დაგროვდა კითხვები, რომელიც თქვა რესოციალიზაციას ეხება. საინტერესოა, ნინო, პირდაპირ საკითხზე გადავიდოდი, იმიტომ ჩვენ ცოტა მცირედ რო გვაქვს. ზოგადად რესოციალიზაციის აღთქმის კუთხით რა იცვლება? ეს კითხვა ზოგადად საკმაოდ აქტიურია, აქტუალურია ჩვენ საზოგადოებაში და თქვენი სტუმრობა დაახლოებით 9 წლის წინ იყო. აი ამ პერიოდში თუ შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ რაიმე აი ამ კუთხით ღირსეულად თქვათ შეიცვალა ჩვენ ქვეყანაში. მადლობა მოწვევისთვის და მიხარია რომ კიდევ ერთხელ მომეცა თქვენს ეთერში რეაბილიტაციის და რესოციალიზაციის საკითხზე საუბრის შესაძლებლობა. რთული არის ახლა 9 წელში იმისი თქმა, რომ ანუ რეაბილიტაციის თვალსაზრისით რაღაცა გაუმჯობესდა. პატარ-პატარა მიღწევები გვაქვს, რა თქმა უნდა, ანუ პროექტების ფარგლებში, თუმცა საერთო სურათი რომ შევაჯამოთ, ამ კუთხით წინსვლა ჯერჯერობით არ არის ისეთი, როგორცაც ვისურვებდით. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ჯერ კიდევ მძლავრია ყოფილი მჯავრდებულების მიმართ ნეგატიური განწყობა, ეს რა თქმა უნდა თქვენი და ორგანიზაციის პროექტის ფარგლებში მიღებული გამოცდილების საფუძველზე. სტიგმა არის საკმაოდ ისეთი მძიმე, ჯერ კიდევ საზოგადოებაში ყოფილი პატიმარი სამწუხაროდ აღიქმება კრიმინალად. და სწორედ ამის გამო საკმაოდ ბევრი პრობლემა ექმნებათ, როგორც ყოფილი მჯავრდებულებს, ასევე მათ ოჯახის წევრებს საზოგადოებაში ინტეგრაციის თვალსაზრისით. საზოგადოების დიდი ნაწილის ნეგატიური განწყობა ნამდვილად არის ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ სტერეოტიპული დამოკიდებულება ჯერ კიდევ არის შენარჩუნებული საზოგადოებაში, თუმცა თავად ყოფილი მსჯავრდებულები როგორ უყურებენ ამ საკითხს და როგორ რა მეთოდების საშუალებით ცდილობენ ეს პრობლემა დაწერონ. და კიდევ მნიშვნელოვანია მაგ და ოჯახის წევრებსაც რა დამოკიდებულება აქვთ ამ ფაქტთან. ის როგორ არის, რადგან საზოგადოებაში სტიგმა არის ძალიან ძლავრად, სამწუხაროდ ჩვენი ბენეფიციარები, ანუ ყოფილი პატიმრები, მათი ოჯახის წევრები სამ სტიგმის ქვეშ მათ დაუნებურად ექცევიან, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა მათ აქვთ რეაბილიტაციის სურვილი, აი ეს სტიგმა მუშაობს და ფიქრობენ, რომ რადგან ყოფილი პატიმარი არის, ან ყოფილი პატიმრის ოჯახის წევრია, მისთვის რაღაცეები ამ საზოგადოებაში არ შეიძლება, ან აკრძალული არის. აი სწორედ ამის გამო ხშირად ისინიც ექცევიან ხოლმე ამ გავლენის ქვეშ სამწუხაროდ და ეს არის შემაფერხებელი რეაბილიტაციის. ამ კუთხით აუცილებლად უნდა კითხოთ დღეს, როდესაც ვეძებდით ჩვენს გადაცემაში გამოსაყენებელ კადრებს და გასაშვებ კადრებს, რაც ნახეთ თითქმის ყველგან სახეები დაფარჯავდაგულების, თუნდაც მათი ოჯახის წევრების არის დაბლარული. აი ეს არის მათი პირადი სურვილი, რომ იყვნენ ჯერ კიდევ ჩრდილში, ასე რომ ვთქვათ, თუ ორგანიზაციის წესდება ისვალისწინებს ამ ყველაფერს. როგორ ფიქრობთ, ეს ხომ არ უშლის პირიქით ხალს იმას, რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ მეტი თავისუფლება და საზოგადოებას ჩართვის უფრო მეტი შანსი? იცით როგორ არის, ჩვენი სურვილიც არის, რომ არ დავფაროთ რა თქმა უნდა მათი სახეები, იმიტომ რომ ეს რაღაცნაირად ხელს უწყობს ხო სტიგმის გაღრმავებას, მაგრამ მათი სურვილია რა თქმა უნდა და ჩვენ მათ სურვილს ვითვალისწინებთ, რომ აი სახეები დავფაროთ, იმიტომ რომ შეიძლება მისმა ნათესავმა მეზობელმა არ იცოდეს, რომ ყოფილი პატიმარი არის, ან რა ვიცი პატიმრის ოჯახის წევრია და ჩვენ მათ თხოვნას ვითვალისწინებთ. ტექნინო, თუმცა ეს ფაქტიც ბოდიშ შეგაწყვეტენ, თუმცა ეს ფაქტიც გვეუბნება იმას, რომ ამ მიმართულები ჯერ კიდევ ბევრია სამუშაო ჩვენ სახელმწიფოში და ალბათ ლოგიკურია შემდეგი კითხვა რომ დავსვათ, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში მსჯავრდებულისთვის, მისი რესოციალიზაციისთვის? შეიძლება მაგალითად აღვნიშნოთ, ეს იქნება პროფესიული გადამზადება, ეს იქნება ეკონომიკური მხარდაჭერა, თუ რა გზა არის, ან რა საშუალებები შეიძლება ვთქვათ გაუმჯობესოთ ამ მიმართულების სიტუაცია? პრინციპში თქვენს მიერ ჩამოთვლილი ყველა საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ მაინც უნდა ითქვას, რომ სტიგმის დაძლევა და საზოგადოებაში ცნობიერების შეცვლა არის ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი. თუ დაუშვათ ჩვენ ამას მივახცევთ, ხო, ამის შემდეგ უკვე თუნდაც მათი ეკონომიკური გაძლიერება, ეს პროფესიის შესწავლა, დასაქმება, ხო, უკვე მიღწევადი არის. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მათი ეკონომიკური გაძლიერება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში განმეორებით დანაშაულის თავარი მიზეზი მაინც არის ხოლმე მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, მძიმე სოციალური ფონი და როდესაც უკვე ყოფილი პატიმარი არის, ანუ რეაბილიტირებული, ასე რომ ვთქვათ, ანუ რესოციალიზაციას მიაღწია, რა თქმა უნდა სურვილი აღარ აქვს, რომ ჩაიდინოს დანაშაული და პრინციპში აღარც უწევს დანაშაულის ჩადენა მას. ინო, პროექტი რესოციალიზაციის შესახებ მიმდინარეობს საქართველოს 4 რეგიონში.
რითი განსხვავდება ეს რეგიონები ერთმანეთისგან და რა არის მსგავსება ამ პრობლემისადმი აქმის დამოკიდებულების თვალსაზრისით? არის თუ რაიმე ისეთი სპეციფიური, რაც თქვათ ერთ რეგიონს გამოვარჩევს მეორე რეგიონისგან და ასე შემდეგ? პრინციპში ახლა ჩვენი გამოცდილებით, ჩვენი დაკვირვებით ოთხივე რეგიონში მუშაობთ, დასავლეთ საქართველოს ოთხ რეგიონში, სამეგრელო, ზემო სვანეთში, იმერეთში, გურიაში და აქ ჩვენთან აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში. ბენეფიციარებს საჭიროებები აქვთ ერთი და იგივე, არ აქვთ პროფესია შესაბამისად, ჭირდებათ ამ კუთხით დახმარება, არ არიან დასაქმებულები, ჭირდებათ ამ დასაქმებაში ხელშეწყობა, მძიმე ჯანმრთელობის პრობლემა აქვთ, ესაჭიროებათ ან მკურნალობა, მედიკამენტები. საერთო ჯამში მაინც ყოფილ პატიმრებს აქვთ მსგავსი პრობლემები ოთხივე რეგიონში და შეიძლება ითქვას მთლიან საქართველოს მასშტაბით. ერთთან ნინო ბოლო კითხვასაც დაგისვავთ, თავად მჯავდებულების გასაგები, რომ ეკონომიკური მხარდაჭერა გაძლიერება მნიშვნელოვანია, თუმცა მეორე ფაქტორია უკვე ოჯახის მხრიდან მხარდაჭერა, ამ მიმართულებით თუ არის რაიმე ვთქვა სიახლე ჩვენ ქვეყანაში. და საინტერესოა ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, როდესაც ოჯახის წევრები თავად ცდილობენ, როგორც მაგ დამთქვა, თვითონ საკუთარი ოჯახის წევრის იდენტიფიცირება, ვთქვა მაგალითად ფოტოებზე არ გამოიშვენოს შემთხვევაში, აი ამ მიმართულებით რა ნაბიჯები უნდა გადაიტვას? ეს არის ძალიან კომპლექსური სამუშაო, მხოლოდ ანუ ერთჯერადი პროექტებით, ანუ აი ამ სტიგმის დაძლევა არის ძალიან რთული და ჩვენ თქვენ ახსენეთ ხო, რომ ითხოვენ ხშირად სახეების დაფარვას, ესეც რა თქმა უნდა სტიგმის გამო ხდება, ხო? უნდა რომ დაფაროს სახე, იმიტომ რომ არ უნდა რომ საზოგადოებამ გაიგოს, რომ მის ოჯახის წევრს კანონთან კონფლიქტი აქვს. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს ეფექტური გრძელვადიანი სტრატეგია, თუ როგორ უნდა მოახდინოს როგორც ყოფილი მსჯავრდებულების რეაბილიტაცია, ასევე მათი ოჯახის წევრების რეაბილიტაცია, მერწმუნეც პატიმრების ოჯახის წევრებს, ან ყოფილი პატიმრების ოჯახის წევრებს ასევე უწევთ იმ ძიმე წნეხის გადატანა, რაც თუნდაც კანონთან ყოფ ადამიანს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიმუშაოთ მათ ოჯახის წევრებთანაც. და ბოლოს, ნინო, ხომ არ არის რაიმე ესეთი სიახლე მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტები ახსენეთ რომ ფარგლებში, თუნდაც რომელიმე რეგიონში, რაც კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება? მაგდა ერთი პროექტი არ არის საკმარისი ნამდვილად, თქვენ როგორც აღვნიშნეთ, კიდევ რაიმე პროექტები თუ არის? ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ევროკავშირის მხარდაჭერით გვაქვს ოთხივე რეგიონში ყოფილი პატიმრების გაძლიერების პროექტი და ამ პროექტის ფარგლებში ძალიან აქტიურად მუშაობთ მსჯავრდებულების ოჯახის წევრებთან. ეს იქნება სარეაბილიტაციო ღონისძიებები თუ სასკოლო ნივთებით, მხარდაჭერა, ექსკურსიები და ასე შემდეგ. თუმცა ხა კიდევ უნდა განმეორდე და ვთქვა, რომ ეს არ არის საკმარისი, ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს ჰქონდეს გააზრებული სტრატეგია, თუ როგორ უნდა შეუწყოს ხელი ყოფილი პატიმრების, მათი ოჯახის წევრების წარმატებულ რესოციალიზაციას ერთჯერადი აქტივობებით, რა თქმა უნდა, სასრული შედეგი ძალიან რთულად მიიღწევა. მე მგონი ამ ყოველფრის შესახებ საუბარი არის აი ამ პროცესის შემოდგენილი ნაწილი და არის, მე მგონი, აუცილებელი. ამიტომ მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ, ნინო ხაჩიძე, ყოფილი მსჯავრდებულების გაძლიერების პროექტის მენეჯერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა. იმედია შემდეგ სტუმრობისას უფრო კარგი და უფრო კონკრეტული ნაბიჯები იქნება ამ მიმართულებით.